გრძელდება ჩვენი გადაცემა და მონოლოგში თქვი რომ სპორტსმენი რომელიც უკვე დღეს უნდა წარმოვადგინო არის ნათელი მაგალითი იმისა თუ როგორ შეიძლება ბოლომდე იბრძოლო იმ ოცნებისთვის რაც გაქვს და აუცილებლად ეს ოცნება დიდი შრომით და დიდი აი მართლაც სპორტული ძალისხმევით მოიყვანო და გახდე ამ დროს იმ გუნდის და ამ ქვეყნის ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილი გიორგი გველესიანი და ლინდა კიკოლიშვილი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, მისი მეუღლე და ძალიან მიხარია რომ აი ესეთი ცოტა განსხვავებული ფორმატით იქნებიან დღეს ჩვენთან სტუმრად. გიორგი, აი მართლაც საოცარი პერიოდი ქონდა შენ, როდესაც მეც მათ შორის და ბევრს მიაჩნდა რომ უნდა ყოფილიყავი ნაკრების ინტერესის სფეროში და მოხდა იმ დროს, როდესაც ყველაზე მეტად ჭირდებოდა ეს ჩვენს გუნდს და ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი იყო ქართული ფეხბურთისთვისაც ალბათ. აი როგორი იყო ეს გზა, როდესაც შენ მაინც შენი დაამტკიცე და მოხდი და გახდი ამ გუნდის განუყოფელი ნაწილი? პირველ რიგში მადლობა გიხდი მოწვევისთვის. ურთულესი იყო ეს გზა, თუმცა ყველაფერი რაც კარგად მთავრდება, ყოველთვის კარგად მომახსოვრდება. შემდეგ ის გამვლელი პრობლემები, ის სირთულეები, იმიტომ რომ ამ სირთულეების და პრობლემების გარეშე ძალიან რთულია წარმატებას მიაღწიო. ისევე ეიფორიაში ვარ, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან რთულია ვინც ფეხბურთში ერკვევა, ძალიან რთულია რომ ამ ასაკში იყო დებიუტანტი ევროპის ჩემპიონატზე. თუ არ ვცდები ვიღაცა მითხრა რომ ევროპის ჩემპიონატების ისტორიაში ამ ასაკში დებიუტანტი არავინ არ ყოფილიყო. ესეც გარკვეულწილად განაპირობებს იმ ფაქტს რომ ეს მართლა რთულია. მადლობა ჩვენს ნაკრებს, ჩვენს მთავარ მწვრთნელს, მადლობა ასევე იმ ხალხს ვინც მემენდო. თუ მე გავამართლე მათ ინდობები, ასევე ამით ძალიან ბედნიერი ვიქნები. არ ხარ ჯერ ისეთ ასაკში, მოდი ესაც ვთქვათ, საფეხბურთო თვალსაზრისით, რომ რაღაც ოცნებები შეწყვიტო. მე მგონი წინა არის კიდე ბევრი საინტერესო და უბრალოდ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ნაკრებზე, იშვიათობა ახოლმე, თორე საფეხბურთო კუთ დღევანდელი თანამედროვე ფეხბურთიდან გამითარებული რომ საფეხბურთო ასაკმა გადაიწია და უკვე 40 წლამდე თავისუფლად თამაშობენ ფეხბურთელები. მე ვიგულისხმე, რა თქმა უნდა, ნაკრების კუთხე, სანაკრებო კუთხით, იმიტომ რომ იშვიათობაა ესე პირველად მოგეცე საშუალება ამ ასაკში. და მე ამ ფაქტით ვამაყობ ნამდვილად. ცხოვრების რაღაც ეტაპზე ვიგრძენი ხალხისგან მხარდაჭერა. იმ ხალხმა საერთოდ ფიქრობ სულაც არ იცოდა ჩემს შესახებ მანამდე არაფერი, თუმცა რაღაცა საზოგადოების რაღაცა ნაწილი სითფოს გამოხატავდა ჩემდა. მე ვფიქრობდი ხოლმე და ვანალიზებდი, აი რატო მაგალითად თუ ჩემი თამაში არ უნახავთ, რატო გამოხატავენ მსგავს სითფოს. მე მივედი იმ დასკვნამდე რომ სავარაუდოდ უყვართ ადამიანი რომელიც ბოლომდე იბრძვის და ახლა ეს რომ შესრულდა, რაზეც რითვისაც მე ვიბრძოდი, ისინი კიდევ უფრო სამაგად 80-ად გაბედნიერდნენ და მადლობელი ვარ მე, აი უდიდესი სიყვარული ვიგზენი ჩემი საკუთარი ხალხისგან. შესაძლოა ეს შენ კონდეს ხო ქვეყანაში, მაგრამ არაფერი არ შეიძლება ამ შეგზნებას, როცა შენ ჩამოძიხარ და ხედავ ამდენ ადამიანს თავისუფლების მოედანზე შეკრებებს გაბედნიერებულს. ლინდა, ემოციურია გიორგი? ემოციური არის, კი, მაგრამ ვცდილობს ხოლმე რომ რაღაცებს თავის თავშიც ესე ვთქვათ ყლავს და ვცდილობს რომ ეს პირადად ოჯახზე არ გადმოიტანო. რა თქმა უნდა. აი, რამდენად ემოციური იყო, როდესაც ნაკრებში პირველი მოწვევა მიიღო, გახსოვთ? კი, ჩვენთვისაც მთელი ოჯახისთვის და რა თქმა უნდა მისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდ ხანს ველოდით ამ ფაქტს და უზომოდ ბედნიერები ვართ, რომ მიეცა იმის შესაძლებლობა, რომ დაემტკიცებინა თავისი შესაძლებლობები, რაც მოახდინა. ყოველთვის ძალიან დიდ როლს თამაშობს მეუღლე, როდესაც წარმატებული კარიერა აქვს ფეხბურთელს. აი, რამდენად რთულია იყო ფეხბურთელის მეუღლე? კი, ნამდვილად რთულია, ამაში ალბათ ყველა გოგონა დამეთახმება სხვა ფეხბურთელების მეუღლეები. იქიდან გამომდინარე რომ კომუნიკაციის სიმცირის გამო, რა თქმა უნდა, სიშორეა ყველაზე მთავარი დამაპყრობელი გარემოება, მაგრამ მუდმივად გიწევს რომ რაღაც მისი ჩვენი მეორე ნახევრის ცხოვრებით იცხოვრო, გაიზიარო მისი სირთულეები, სიხარული და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა არ არის მარტივი, თუმცა იქ სადაც სიყვარულია, სადაც ოჯახია, არაფერია შეუძლებელი. ჩემი მეუღლე იმდენად ნერვიულობდა თამაშების დროს, რომ მე ამაზე უფრო ნერვიულობდი მოედანზე, ვიდრე ჩემ თამაშზე. სხვათა შორის ისე კარგად გაიხსენა ეს ეპიზოდი, როდესაც რონალდოს და ის
ფოტო იქცა ერთ-ერთ ჰედლაინად, ხო, ამ ევროპის ჩემპიონატის დროს, როდესაც აი ფაქტობრივად გარდაუვალი გოლისგან გადაგვარჩინე და ჩაუწექი კრისტიანოს, მაგრამ ლინდამ გაიხსენა, რომ ეს პირველად კი არ მოხდაო, მანამდე ეთამაშა რონალდოსთან. კი, ჩვენც გვახსოვს აზიის თასზე ეგ თამაში, ნამდვილად ჩვენც ჰქონდა, ასე ვთქვათ, ამბათ გაშვებული. აი, შეთვითონ როგორ იხსენებ აი ასეთ ვარსკვლავებთან თამაში, რამდენად რთულია მწველისთვის? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ამას შემიახსნა, რომ ძალიან რთულია. ამ დროს გეხსნება ყველაფერი, ისე აი, როდესაც პირისპირ დგები და საჯით ჩასწვეს. იცით, ეს შეგრძნებები ინდივიდუალურია, რაც უფრო ახალგაზრდა ხარ, მით უფრო მეტად გაქვს ეს დაძაბულობა, გამოცდილებას მოაქვს, აი ამ სტრესის კონტროლის რაღაც გარკვეულ მექანიზმებს პოულობ, შენ თავს სწავლობ კარგად ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ იქცევი. მე როცა ვიყავი 18-19 წლის, ალბათ სულთქვა მეკურებოდა ნერვიულობისგან და დაძაბულობისგან, მაგრამ უკვე გავიარე რაღაცა გზა, გამოსელებამ თავის მოიტანა უკვე, როცა შევდივარ მოედანზე, იქ ყველაფერი მავიწყდება. ჩემთვის ის, რა თქმა უნდა, ვიცი, რომ ეს სუპერ ვარსკვლავია რონალდო განსაკუთრებულ ყურადღებას მიქცევას ჭირდება, თუმცა მაინც სხვა სპექტრში უყურებ, დამშვიდებული, გაწონასწორებული. ანუ გაქვს ეს, რომ ისიც ფეხბურთელია, ესეთი გზნობაც არის, რომ აი უნდა ითამაშო არა როგორც ვარსკვლავს, არა როგორც ფეხბურთელს. რა თქმა უნდა, ანუ შენ თუ ზედმეტი პატივისცემა ეს ჭყალებში მიანიჭე ამ სუპერ ვარსკვლავს, ყოველთვის გექნება იმის შეგრძნება, რომ რაღაცა უპირატესობა აქვს და სინამდვილეში ფეხბურთში 11-11-ზე თამაშობთ, გასაგებია, რომ ძალიან მაღალი კლასის ფეხბურთელია, მაგრამ შენ რადგან მანდხარ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენს შეც არა ხარ ცუდი ფეხბურთელი, ამიტომ მართებს მაქსიმალურად მობილიზება. გიორგი, მე არ დამავიწყდება შენი სიტყვები, როდესაც ეგრეთ წოდებულ მიქს ზონაში ჩაგწერე, ზუსტად პორტუგალიასთან თამაშის შემდეგ, როდესაც სანიოლი შეგწვალა, ის გადაგეხვია და შენ თქვი, რომ მეკითხე რა გითხრა, თქო და მადლობა გადამიხადა ამ პერფორმანსისთვის. აი ფეხბურთელისთვის ასნიშნავს აი ესეთი მნიშვნელოვანი თამაშის შემდეგ გწვლიან და მწვრთნელი რაღაც ორ სიტყვაში რო ატევს ყველაფერს. აი რა არის ეს? აი მე ვილის ფენომენი ჩემთვის იყო გარკვეული დაკვირვების ობიექტი. მაინტერესებდა რა იყო ვილის პლუსები, მინუსები და ასე შემდეგ. ბოლოს აღმოვაჩინე, რომ ეს დიდი ფსიქოლოგია არის, რომელმაც აი ორ სიტყვაში შეუულია ესეთი რამე გითხრას, რამო ჩენზე ძალიან პოზიტიური ზეგავლენა იქონის. მაგალითისთვის, როცა შემცვალეს მითხრა, რომ მადლობა პერფორმანსისთვის და შენ გაქვს საბაბი რომ იყო ბედნიერი და ამაყი, ეს ერთი რამც ხარ, რა თქმა უნდა, რომ გამოდიხარ და ჯერ არის შენ თავის ანალიზე არ გიკეთებია. დაღლაც გავიწნება. დაღლა გავიწნება მაშინვე და რაღაც ბედნიერების შეგრძნება გეუფლება და შემდეგ უკვე როცა დასრულდა ეს შეკრება და როცა უკვე უნდა გამოფრენილიყავით, მე უღელესთან ერთად ჯეკი ვილი მოვიდა მოგესალმა და მე მადლობა გადაუხადე მას რომ მომცა ესეთ საშუალება და მან მეპასუხა რომ შენ ის დაიმსახურე და როგორ გონია აქ შემთხვევით შესაძლოა ვინმე მოხდე ეს, ანუ ეს იმას ნიშნავდა რომ შენ ის დაიმსახურე და ამას როცა გეუბნება მსგავსი ტიპის მწვრთნელი, ესეთი დიდი ფეხბურთელი, რა ვიცი, ესეთ კარგი ადამიანი, ჩემთვის ყველაფერს ნიშნავს და ისეთი არის, აი ფეხბურთში არსებობს ესეთი რამ, როცა ფეხბურთელი არის ესეთი ტიპაჟი, რომ შეუძლია მწვრთნელისთვის ითამაშოს. აი არსებობს მწვრთნელის ფეხბურთელი, ესე ვეძახით ჩვენ ფეხბურთელი, არსებობს ეგოისტი ფეხბურთელების, რომლებიც აი არავის გამო უბრალოდ თავისთვის თამაშობენ. მე მივეკუთვნები უფრო აი ფეხბურთელს, რომელსაც შეუძლია მწვრთნელისთვის თამაში. და როცა მწვრთნელი ესე მოიგებს შენ გულს, შემდეგ უკვე შენ ყველაფერს აკეთებ ამ მწვრთნელისთვის. მინდორზე ამაყი იყავი, როდესაც ვილი მოვიდა და ეს უთხრა, აი რა იგზეთ? ძალიან ძალიან ამაყი ვიყავ მე იმ მომენტშიც, მანამდეც სულ ამაყი ვიყავი. ეგ მე შეგამჩნია მაშინაც დიუსელდორფში. ეხლაც და ხო, ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ამ დაფასებისთვის. ისე ქონდა რაღაც მომენტში, აი რამე ის ცრუწმენა გაქვს, აი როდესაც გიორგი გადის, აი რას ფიქრობ ხოლმე? კი, სხვათაშორის, აი რაღაც გოგოებს უთხარი ბოლო თამაშზე, უკვე რაღაცა სულს მიგზნობს გული მეთქი. ნუ ეს შესაძლოა ბევრჩის მოსალოდნელი ამბავიც იყო, იმიტომ რომ ძალიან ძლიერ გუნდზე თამაშობს. მაგრამ ხო, პრინციპში ეს სულ რაღაც მინდა ხოლმე, როდესაც გადის თამაშიც აქვს, რომ რაღაც კარგი ენერგი, პოზიტიური ენერგიები გაგგზავნო და რომ რაღაცა ეს ვთქვათ, მასზე კარგად აისახოს და ყოველთვის ძალიან გულშემატკივრო, როდესაც არ ვარ იქ, მაგათ ირანშიც თამაშობს, მაშინაც ძალიან გულშემატკივრობ და მუდმივად ძალიან ნერვიულობ, იმიტომ ახსენა წეღან, რომ დარდობდიო, ხო, მართლა ხა შენ არი ნერვიულობ, ვითხრა, იმიტომ რომ მე უფრო ნერვიულობ ვიდრე თვითონ.
ამდენ ქართველს არ ველოდი, მართლა არ ველოდი, აი გულწმელად ვამბობ, სადღაც 5-7000 ველოდი. Ну, ისიც იქიდან გამომდინარე ამ მდგომარეობაშია, ხო, ჩვენი ქვეყანა. აქედან გამომდინარე ვამბობ. Მაგრამ როდესაც 15-20000 ქართველი ხდება და აი მართლაც გამორჩეული კომაგობაი, რას ნიშნავდა ეს თქვენთვის ფეხბურთელების? როცა დავდექით ჰიმნის ამღერად, ამდენი ქართველი ადამიანის წინაშე და ერთობლივად ვიმღერეთ ეს ჰიმნი გერმანიაში და ამაზე ვოცნეობდით 30 წელი უკვე იქ. ძალიან აი ამ თეი კოლაჟი გაივლის ხოლმე ჩვენი მეხსიერებაში, თუ აი რა გზა გავიარეთ სულ ყველამ და სულ სხვა ფასი აქვს მე, თუნდაც აი ამ თითოეულ გატარებულ წუთს ჩვენთვისაც, თქვენთვისაც და ნებისმიერი ქართველი მოქალაქისთვის. ამიტომაც ჩვენ აი ვაანალიზებთ რა თქმა უნდა პასუხისგებლობას და შესაბამისად მოვაკიდეთ ამ თამაშებსაც. ეცადეთ რომ ჩვენი თავი წარმოგვეჩინა და ჩვენი ქვეყანა ისე როგორც უნდა წარმოგვეჩინოს ნამდვილად. აი აქ რაც ხდებოდა სიგიჟე, ამასაც ელოდი. ამას არ ელოდი ნამდვილად, ეხა ვიცოდი რა თქმა უნდა რომ გაგვიხარდებოდა, ვიცოდი რომ ანშლაგი შესაძლოა ყოფილიყო, მაგრამ მსგავსი სიყვარული ეხა რასაც მეგზნობ და რაც ვიგზენი აი იმ დღეებში როცა ჩამოვედით, ან მართლა ფასდაუდებელია. ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდე ერთხელ თქვენ ერთ-ერთი ვისარგებლო და გადავუხადო ამ ხალხს, ვინც აი ამდენი მესიჯი გამოგზავნა ყველას ვერ უპასუხებ. უნებრივია რამდენი სიყვარულის ინფორმა ჩვენა, ხელმოწერა იქნება, ფოტო იქნება, თუ რაც იქნება, ჩემთვის არის აი ძალიან ამაღელვებელი და დასამახსოვრებელი. ირანში რა გამოხმაურება მოყვა შენს აი ამ ევროპის ჩემპიონატს, იმას რომ ესეთი წარმატებული ჩემპიონატი ქონდა, აი იმიტომ რომ ფეხბურთი იქ ვიცი რა რა დონეზე უკვე. კი ბატონო. ძალიან გაუხარდათ, რა თქმა უნდა, ცალსახად. მეორე მხრივ ამაყობენ იმით, რომ მე წარმოვადგენდი იქ ირანის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდს, გულისხმობ მე იმ გუნდში თამაშობ ახლა. ხო მართალია, თამაშობდი ეს სეზონი და ჩემპიონი გავხდი. შესაბამისად, ამ გუნდიდან წამოვედი უკვე ევროზე თამაშობ და მსგავსი პრეცედენტი როთა ირანის ჩემპიონატიდან ევროზე ეთამაშა რომელიმე წელს ვინმეს არ არსებობდა აქამდე და ისინი ამ ფაქტი ნამდვილად იყვეხნიდნენ და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ ყოველ თამაშის შემდეგ, თხოვდნენ ჩართვას, მიდასტურებდნენ თავიანთ მხარდაჭერას და ეს მესიჯები, ეს რაღაც ყველაფერი, ეს ზარები სულ ჩემგვერდში იდგნენ. რა იქნება შენი კარიერა? გაგრძელდება ირანში თუ შეიძლება სხვაგანაც, თუნდაც ამ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ? ჯერჯერობით გაურკვეველია, იმიტომ რომ ნამდვილად არ ვიცი რა როგორ წარიმართება ფეხბურთელის კარიერა, იმდენ დაფარული, იმდენად არაპროგნოზირებადია, რომ ყოველდღიურად იცვლება სიტუაცია. ეხლა ცოტას დავისვენებთ ჩვენ და შესაბამისად მე გავაანალიზებთ. ძალიან მაინტერესებს ბევრი ფეხბურთელისგან მოვისმენ მე ჩვენი ნაკრების წარმატება. აი გიორგი გველესიანი რას მიიჩნევს? აი ჩვენი ნაკრების წარმატების თავი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი ფაბულა რაშია? თაობათა ცვლა მოხდა. ჩვენ ყოველთვის გვყავდა უნიჭიერის ფეხბურთელები, რომლებსაც თავთავადი პრობლემები ჰქონდათ ამ თაობებს. ეს თაობა მოვიდა ახლა, რომლებსაც აერთიანებთ ქვეყნის სიყვარული, აერთიანებთ მრავალი რამ ერთობლივად, აი მაგალითად პროფესიონალიზმი, კოლექტიური პროფესიონალიზმი, თუ ადრე შესაძლოა ყოფილიყო ერთი ფეხბურთელი, რომელიც დისციპლინას ისავდა და ძალიან პროფესიონალურად იქცეოდა, მაგრამ მეორე შესაძლოა ყოფილიყო უფრო დამრღვევი, როგორც ეძახით ჩვენ, ხო? ახლა ეს კოლექტივი შეკრებილი ერთად, რომელსაც აი დამატებითი რაღაც სანქცირება და ჯარიმის შემოღება არ ჭირდება. თვითონ იცის როგორ იყვებოს, თვითონ იცის როგორ ივარჯიშოს, არ ჭირდება ფიზმომზადების მწვრთნელის თქმა, რომ დილასნო ჩავიდეს და ეს გააკეთოს. რომ ჩახვიდეთ თქვენ ნაკრების შეკრებაზე, რასაც ჩვენ ჯიმს, ანუ სატრენაჟო სივრცეს ვეძახით, შესაძლოა გაგიკვირდეთ და თამაშის მეორე დღეს, ანუ მაგალითად პორტუგალიის მეორე დღეს, როცა ჩვენ ხა გვიან დაუბრუნდით სასტუმროში, გახარებულები ეიფორიაში ვიყავით და მაგდროს საკმაოდ ძნელია რომ დაიძინო და ყველას გაუჭირდა დაწუნებული ვარ, მეორე დილის ათსაათზე უკვე ბიჭები აღდგენით პროცედურებს იტარებდნენ და ვარჯიშობდნენ, ისე ვთქვათ, როცა საღამოს კიდე აღდგენითი ვარჯიში ჰქონდა. ხდებით ალბათ ხო, ანუ რა დონეზე იყო პასუხისგებლობა გათავისებული და რა დონეზე ეკიდებოდნენ ჩვენ ფეხბურთელები ამ საქმიანობას. რა თქმა უნდა, არ შემიძლია ამ მაისურზე არ კითხოთ, ეს არის თქვენი საფეხბურთო კუმირი? კი, ეს არის ჩემი საფეხბურთო კუმირი და ეს მაისურიც მაგიტომ მიყვარს, განსაკუთრებით მიყვარს, არაერთხელ მეცვა სხვადასხვა ფერებში და სხვადასხვა ხა ცოტა სერიოზული საუბარი გვაქვს, მაგრამ როცა ჩავედი იმაში ავსტრიაში, როცა შეუერთდი გუნდს, ესეთი მაისურით ჩავედი, ხო, ჩავედი და რამოდენიმე კომმაგმა დაწერა თურმე, რომ აი ეს არგენტინის მაისურით რატო ჩავიდა საქართველოს ნაკრების. არა და ჩემთვის ხა ეს პერსონა, როგორც ფეხბურთელი, როგორც პიროვნება, ძალიან ესეთი კუმირი იყო ბავშვობაშიც და ეხლაც და ამიტომ
თუმცა ჩვენ მაისურზე საუბრობთ, ახსნა განმარტებას დაგიდებით. კი, ძალიან ისეთი დამაჯერებელი, იმიტომ არ მგონია ადამიანი, ვინც მას ნაკლებად შეაფასებს, ეს გენიოსი იყო, რა თქმა უნდა, ლინდა. მე მაშინ კითხეთ თქვენ და საუცხო მამათ დაახასიათეთ, გიორგი ერთად გამორჩეოთ. როგორია თვითონ გიორგი? აი ახლაც როგორ შეგიძლიათ დაახასიათოთ ისეთ ცხოვრებაში? ცხოვრებაში არის ძალიან კომფორტული ადამიანი. მუდმივად ჩვენ ძალიან კარგი მეგობრები ვართ პირველ რიგში, ეს არის უმთავრესი ურთიერთობაში და ოჯახში. აბსოლუტ ყველა გადაწყვეტილებას ვიღებთ ერთობლივად. და ყველაფერში მითვალისწინებს მეც, ბავშვებსაც, ჩართული აბსოლუტურად, როგორც მოგახსენათ წინა საუბრისას, ყველა ბავშვების აქტივობებში და ასე შემდეგ. ან თავის საკუთარ დროს, რომელიც თავისუფალ დროს ხარჯავს მხოლოდ ოჯახში და ეს არის ძალიან დასაფასებელი ჩვენი მხრიდან. როგორც ჩანს, ოჯახში ყველაზე მეტად მშვიდად გრძნობ და ყველაზე მეტად, ასე ვთქვათ, მწყნარდებით. ესაც არის, ეს ძალიან მაგარი რამა. სექტემბერში უკვე პირველი თამაში იწყება, პირველი გამოწვევა. ალბათ ამაზეც იყო გუნჩი საუბარი. არის თუ არა უკვე იმაზეც ზაობა, რომ მოდი გავიწიოთ მსოფლიოზეც? ჯერ ამაზე არ ყოფილა საუბარი. ეხლა არის უფრო აღნიშნის პროცესი, თუმცა ყველა ცნობილს ეხლა გააქვთ ესეთ რაღაც, რომ მოდი ცოტახას ფეხბურთიც დავივიწყოთ. დარწმუნებული ყველას აქვს და ყველა გაურბის მსგავს ინტერვიუებს, ჩვენ უბრალოდ ძალიან დიდ პატივს ხსენთ და აი ეს ჩვენი დრო, რომელიც რამოდენიმე დღე არის სულ წელიწადში, როცა შეგვიძლია დავისვენოთ. რამდენი ხანი გიწევთ დასვენება ისე აი გულწრფელა? შაშან მაგალითად თითქმის არ მომეწია და გადავობი სეზონი 12-ის ვარ და მისვენე. მე მეორე წელსაც იგივე ხელოდა. წელსაც იგივე ბედი შესაძლო მე მერის კი ბატონო. არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ფეხბურთი ხანმოკლეა ვადებში. ფეხბურთელის კარიერა არ არის ძალიან ხანგრძლივი, ამიტომ ვალდებული ვარ ყოველ წუთით დავტყვე და გამოვიყენო. ეს რაც შეეხება სექტემბრის თამაშებს, თამასა მაღლა აწეული და რა თქმა უნდა წაბურძიკების უფლება არ გვაქვს, თუმცა ფეხბურთში ხო არის ხანდახან კარგი დღეები, ხანდახან ცუდი დღეები. ამ ცუდი დღეებისთვის ჩვენ და ჩვენი გულშემატკივრები უნდა ვიყოთ უბრალოდ შესაძლოა დადგეს. ამას ეს გარდაუვალია, ვერ ივლი მუდამ მაღლა-მაღლა, თუმცა თავარი საერთოდ რომ ჩვენ ვიდგეთ განვითარების ეტაპზე. და იქნება იქ წაბურძიკებაც, იქნება აღმასვლებიც. თავარი საერთოდ ეს მენტალიტეტი ჩამოყალიბდა, გამარჯვებულის მენტალიტეტი და უკვე ჩვენ ნაკრებს აქვს განცდაში და რწმენაში, რომ ნებისმიერი ტიპის ნაკრებთან შეგიძლიათ ტოლსწორად ან უკეთესად თამაში. ზუსტად, აი ეს არის მთავარი, ეს მენტალიტეტი არსებულის. შენი წარმატების საიდუმლოში მდგომარეობს? ორი მთავარი ფაქტორი არის, ერთი არის შრომა, მეორე არის ტკიცე ხასიათი. ტკიცე ხასიათში გულისხმობ, რომ შეუპოვარი უნდა იყო, რომ არ დანებდე, რომ მუდამ ბოლომდე იბრძოლო და შრომაში გულისხმობ აი შრომის დისციპლინას, რომ შენ იცი რა, შესაძლოა ხა ერთი სეზონი თავს კარგად მოუარო, ყველაფერი გააკეთო, კარგად ჭამო, კარგად იყო, კარგად იყო და შემდეგ ერთიანად წყალში შეყარო ყველაფერი და ძალიან რთულია, როდესაც აი მუდმივობაში გაქვს შრომა გადასული. ფეხბურთელის კარიერა არის საკუთარ თავთან ბრძოლა მთელი კარიერის განმავლობაში, იმიტომ რომ ყოველას გვინდა ჩვენ დავლიოთ, ყოველას გვინდა მაგალითად გავერთოთ, რამე გადავაცენოთ, ვიღაც ჩამოდის მომღერალი ბათუმში, გვინდა ფესტივალზე წასვლა, გვინდა ოჯახთან ერთად ჩემი ცოლი ოცნებობს ბრაზილიაში ჩასვლაზე და იქ რიოს ნახვაზე, მაგრამ უწევს კომპრომისზე წასვლა. მას 5-6 წელი მაინც უნდა მოითმინოთ ლინდა სარა კარიერას და მანამდეც მოახერხებ სადღაც შვალეთში იმედოვნებ. არა, ნუ ისეთ კარიერაა და ისე ჭირდებით ეხლა თქვენი ხელშეწყობით, რომ როდესმე სხვა სპორტის სახეობაზე გიფიქრია? არასოდეს. ფეხბურთი იყო თავიდანვე. აი რატო? თავიდანვე, აი რომ რამდენი წლის იყავი? ალბათ 8-9 წლის ვიყავი. ესე საკმაოდ გვიან შესულ ხარ. კი, იმიტომ რომ მე დავიბადე ეს ადგილას, გავიზარდე ეს ადგილას, სადაც არ იყო ფეხბურთი პოპულარული, არც სტადიონი ქონდა ეზოში, არაფერი. უბრალოდ რა რაღაც, აი თუ გახსოვს, თქვენ გახსოვთ კომპიუტერული თამაშები იყო, აი დენდი და ესეთი. კი. აი ის რო გავიგე ამ სპორტის შესახებ, უკვე დავინტერესდი პირველი ჩემი ფინალი, რაც მე ვნახე იყო 99 წლის. აი ეგ არ უნდა გეთქვა. მანჩესტერი და ბაიერნი, აი მანჩესტერის სიყვარული რიგ შემოვიდა, მე იქ ბექემი გავიცანი, მე ბექემის ფორმა მომინდა, მე ბექემის ფორმა ვერ მივიღე და ბურთი მაჩუქეს და ეს ბურთი განვიცადე, რა თქმა უნდა, ბურთი ბექემის ფორმა მომინდოდა და ამ ბოლოს ამ ბურთმა უკვე ბურთმა თავისი ქენობით რო ვიყავი ბურთა, მე ნენა შენობიზე გადავედი და ესე დაიწყო მოკლედ რა. რა არის შენი დიდი ოცნება, რაც დაგჭა ახლა? კიდევ ნაკრები მოვიდა ევროპა იყო, აი რა არის დიდი ოცნება? თქვენ თვითონ მიდით მაგდას სოფლიო.
რა თქმა უნდა. გადასარევი ოცნება. ეს არის გიორგი გველესიანი და ლინდა, მისი მეუღლე, უღრმესი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის, რომ გამონახეთ. მე ვიცი რანაირი გრაფიკითაც და რეჟიმში ცხოვრობთ და უღრმესი მადლობა. მოკლედ, მადლობა თქვენ ყველა ნაკრების ფეხბურთელს. გავიდა მოედანზე, არ გავიდა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ იმისთვის მადლობა, რომ ჩვენ ყველანი გძნობდით, რომ თქვენ ერთი გუნდი იყავით, ნამდვილად ერთი ცოცხალი ორგანიზმი, რომელმაც ამ ქვეყანას ასე მონატრებული სიხარული მოუტანა. დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა.